მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, მივესალმებით ჩვენ რადიო მსმენელებს. დღეს შაბათია და ვიწყებთ ჩემს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის განათლების რეფორმა ნგრევის სინდრომით, შენების გარეშე. Gadacemis stumari brzandeba batoni David Arabidze, ganatlebis eronuli kavshiris tsevri, damphuznebeli da ganatlebis eksperti. Dghevandeli chveni ganatlebis sistema, baton David, didi madloba rom gvetsviet gadacemashi gavnakhet dro. Madloba tkven rom momitsviet. Ki batono, dghevandeli chveni ganatlebis sistema aris zalyan ase vtkvat საგანგებო ვითარებაში. Ეს საგანგებო ვითარება არ არის კარგი გაგებით, არ გვილხინს. Ძალიან მძიმე მდგომარეობაშია განათლების სისტემა. Და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ თუ რა არის ამ მდგომარეობის გამომწვევი მიზეზები. Ჩვენ სხვა გადაცემაშიც და წინა გადაცემებშიც ვისაუბრეთ, მაგრამ მე მინდა ჩემს ტელემაყურებლებს და რადიომსმენელებს ერთგულს გავაცნო ბატონი დავით არაბიძე, ეს არის როდესაც დაიწყო საქართველოში ბრძოლა განათლების რეფორმის წინააღმდეგ 90-იანი წლებიდან, მე ხშირად ვახსენებ ხოლმე განათლების სფეროში შექმნილ პედაგოგთა ღირსების დაცვის ასოციაციას, რომელსაც სახელიც ბრწყინვალე ჰქონდა, ხალხიც ბრწყინვალე ყავდა, საკოორდინაციო საბჭო, მისი თითოეული წევრი, ასევე რიგითი წევრები, მრავალ ათასიანი ორგანიზაცია იყო. მეც თქვენი მონამორჩილი გახდით ამ საკოორდინაციო საბჭოს წევრი, ბატონი დავითი იყო, რომ იტყვიან ჩვენი ორგანიზაციის ხერხემალი, ძალიან ბევრი ბრძოლები გადავიტანეთ და სამწუხაროდ ეს ორგანიზაცია შემდეგ დაიშალა კი არა, გარდაიქმნა განათლების ეროვნულ კავშირად, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ ხო, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ იქ იყვნენ ისეთი კადრები და იქ იყვნენ ისეთი პატიოსანი ხალხი, რომ ჩვენ კიდევ უნდა აღვადგინოთ ეს ორგანიზაცია და რატომღაც ისევ ღირსების დაცვის სიტყვა ღირსება უნდა შევიტანოთ იქ, იმიტომ რომ ღირსებაა დარღვეული საქართველოში ჩვენ სფეროში. Შემდეგ, აი დღეს ალბათ ჩვენ გავიხსენებთ მოკლე ისტორიულ ექსკურსს გავაკეთებთ ბატონ, მაგრამ ბატონ დავითს აქვს ძალიან საინტერესო ხედვა. შეიძლება ითქვას ჩემი პატივცემული და ძალიან საინტერესო სტუმრებისაგან კიდევ უფრო ასე თქვა განსხვავებული ხედვა და დავითი არის ჩემი თანამოაზრე, არა მარტო ჩემი თანამებრძოლი. Და ზუსტად ერთნაირად ხედავთ ჩვენ იმ გლობალურ მიზეზებს, თუ რამ გამოიწვია. Ჩვენ რა ეტაპზე ვართ ახლა? ჩვენ იმ ეტაპზე ვართ, რომ უმაღლეს სკოლაში და ასევე სკოლაში სასწავლო პროცესი ჩაშლილია. Უმაღლეს სკოლაში მცდელობა ჰქონდა სახელმწიფოს, რომ სასწავლო წლის ბოლოს დავით აღედგინა სრული სასწავლო პროცესი, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა იმ მარტივი თუ რთული მიზეზების გამო, რომ სახელმწიფოს არცერთ სახელმწიფო უნივერსიტეტებს, დიდ უნივერსიტეტებზეა საუბარი, თუმცა კერძოსაც უნდა გააჩნდეს რა, საერთო საცხოვრებელი. არ გააჩნიათ ასეთი საცხოვრებლები და ვერ ჩამოდიან, იმიტომ რომ ადრე ქირაობდნენ თავისი საშუალებებით ამ ბინის, მაგრამ ეხლა ბინის ქირა რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით ძალიან გაძვირდა და ამიტომ სასწავლო პროცესი ვერ აღდგა და ჩვენ ვიცით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რა პროცესები განვითარდა. იმაში მართალია რექტორი ბატონი გია შარვაშიძე, რომ არ დათმო და ჰიბრიდული სწავლება არ დაუშვა ბოლო თვე ნახევარი,
Ara, ortvena hevari, arda ușua hibridul is auleba, da, samarțuinot, ima sați movesarit, ori samarțuinot, ima tulebit, canuitar, da, procesebi. Ezraris, pirveli samarțuinot, da, hirsebi, șemla, haida, sakartulos, pedagogicuri, istorii, satvis, samarțuinot, purceli, ceaiț era izrom, student ebis, acție, bimim dinare, obșuen, deda, universitate, ci imitom rom, camuctebi, arceabaron, ceabaron, distanțiurat, an. Gadaic eron, imitoro sakartvelos ar gaacnia iseti programebi, romelic gaakontroleps, is icers tu ara, da meore mohta isrom, shavi purtslat chaicera isrom, Tbilisi sakhmetsipo universitetis studentebma, fizikuri sheuratsqopa miaqenes profesor masaulebulebs, datsvis tsevrebs, mag da qvelaze upro tragikuli is aris David, rom Amas სახელმწიფო არ მიცა მსვლელობა. Ანუ ეს მოძალადეს სტუდენტებს თვალები დაუხუჭეს. Მე ვეკითხები ხელისუფლებას, რისი გეშინიათ და ვისი გეშინიათ. Ასეთ საკითხებში ხალხი ხომ დაგიდგებათ გვერდზე. Თქვენ იცით რომ ამ თქვენი მიფუჩეჩებით ამის ეს არ მიფუჩეჩდება და ვისაც როდის დაჭირდება თავგასულ და გათავხედებულ და არაფრის მცოდნე სტუდენტს დაიწყებენ ყველა უნივერსიტეტებში და იმ უნივერსიტეტებში შეურაცხყოფის მიყენებას სიტყვიერ თუ ფიზიკურის პროფესორ მასწავლებლებზე და ასევე ტექნიკურ მუშაკებზე და ასევე ადმინისტრაციის თანამშრომლებზე და რექტორატის თანამშრომლებზე თქვენ ამას არ ფიქრობთ? David, ესენი რაზე ფიქრობენ, რომ თავიანთის კამები შეინარჩუნონ? Თუ ხარ ხელისუფლებაში, როდესაც ხდება დანაშაული, ის უნდა აღკვეთო. Da, ერთი წამით ამ უმძიმესი სიტუაციის ყველაფრის ერთად ის რომ ჰიბრიდული სწავლება დატოვეთ სკოლებში და უმეტესობა ბავშვების არ მოდიოდათ ის რომ 30%-იანი ზღვარია წაშლილი ის რომ პანდემია ისტორიას ჩაბარდა ის რომ ჩაშლილია და თქვენ უწყობთ ხელს გაცდენების გამო ექსტერნე გამოცდები არ არის და არაფერი აი თქვენ შლით სასწავლო პროცესს და აი ამ კითხვებზე პასუხები მე მაინტერესებს და მე მოვიძიე ჩემი დავით არაბიძე და ახლა მინდა ბატონ დავითს ვკითხო რა არის ამ მდგომარეობის ყველაზე მთავარი კითხვა დღევანდელი ჩვენი გადაცემის არის აი ამ უმძიმესი და ტრაგიკული და ღირსების შემლახავი და შეურაცხმყოფელი მდგომარეობაში არის მთელი სისტემა, რობიტყვიან თავლაფ დასმულები ვარ, ღირსება შელახულები და ამას ხელისუფლება მთავრობა არ იმჩნევს და არც პარლამენტი ამის გამომწვევი მიზეზები. დავიწყოთ ბატონო დავით. დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავისი საფუძველი. Საფუძველი რა საფუძველთა საფუძველი არის ის კანონმდებლობა რომელიც 2005 წელს იქნა მიღებული რომელიც არის ჩემი აზრით ანტიერონული ანტიხალხური ანტისოციალური და არანაირად არ პასუხობს საქართველოს საზოგადოების ყველა წევრის განვითარების ფუნდამენტალურ უფლებას რაც გულისხმობ და რა არის ეს ფუნდამენტური უფლება ფუნდამენტური უფლება არის ისა რომ საქართველო ექცეს და განვითარდეს როგორც მწარმოებელი სახელმწიფო როგორც მწარმოებელი ქვეყანა გამოსავალი მე ხო ცოტა ბოლოში მიწეს ესე თქვა რომ წარმოებელი კარგი მოდით ესეთი დიალოგი ვაწარმოოთ ერთი წამით რეპლიკა დე ინდუსტრიალიზაცია მოხდა ჩვენ ქვეყანაში დაანგრიეს ყველაფერი ის მიზანი მათული დე ინდუსტრიალიზაცია და კულტურული კონტრრევოლუციაც მოხდა ანუ უკუვადნა მოხდა ყველა ის მიღწევა რაც ავტორიტეტების მსხრევა მოხდა ეს კლავ გრძელდება აგერ ერეკლე მეფეს და ყველას ეხებიან გახსოვთ წლების წინ დღევანდელი ახლა ლიდერად როგორ ვლინება ბატონი ლაშა ბუღაძემ თამარ მეფე გააკრიტიკა და გააკრიტიკებინა კიდე ხო კი შეურაცხყოფა მიაყენა და ასე შემდეგ და სრული სრით მიმდინარეობს ავტორიტეტების წინააღმდეგ გრევა თან რო ავტორიტეტების რომელსაც ისტორიული დამსახურება გააჩნია კარგი დაუბრუნდეთ იმ ინდუსტრიალიზაციას და ინდუსტრიალიზაციის საკითხს დაუბრუნდეთ დე ინდუსტრიალიზაციას ანუ საქართველოს მოხდა ანტიკონსტიტუციური შერაღებული სახელმწიფო გადატრიალება, რასაც მოყვა რა, ეგრეთ წოდებული ტექნიკური მთავრობის შექმნა.
ეგრეთ თენგისი გვასთავრობა რეალურად ეს იყო ტექნიკური მთავრობა იყო რომელიც ამოცანა იყო რა იმ დეინდუსტრიალიზაციის პროცესისა და კულტურული კონტრაბულიციისთვის საფუძვლის ჩაყრა ბერმა ისიც არის ის რომ თენგისი გუას მთავრობამ საქართველოს პედაგოგთა და ხელოვნების ინსტიტუტს დაფინანსებაც კი შეუწყვიტა დაგვიდეთ რა გააკეთა რა ძირგამოთხოვნილი საქმიანობები გააკეთა მან და აღარაფერს ვლაპარაკობ უკვე იმაზე რომ როგორ მოხდა საწარმო ფონდები წარმოების საშუალებების გატანა საქართველოს ფარგლებს გარეთ და ეს ყველაფერი გაფორმებული იქნა როგორ ჯართი მაგრამ ჩვენ ისევ განათლებას დაუბრუნდით განათლების სფეროში და მოდი მეც რეპლიკას ვისვრი ჩვენი სკოლების ქიმიის კაბინეტები ფიზიკის კაბინეტები რატკომუნისტების დროს იყო შექმნილი ბიოლოგიის მუზეუმებივით კაბინეტები იყო სკოლებში სოფლებში თუ დაბებში ქალაქებსა თუ დედაქალაქში შრომის კაბინეტები, სამხედრო კაბინეტები, ყველაფერი გაიტანეს და გაიყიდა თურქეთისა და ირანის ბაზრობებზე. აი დაწყების სამხედრო მომზადების კაბინეტებზე გეტყვი, იქ იყო უზარმაზარი ათასობით იყო მაგათად აირწინაღი და უნივერსიტეტები აირწინაღები იყო ქიმსაწინააღმდეგო პაკეტები იყო ქიმიური არაღის გამოყენების შემთხვევაში რომ ისა სპეციალური სიტყვა არის რომელთაც უნდა გაწმინდო ან ადამიანის ხეული ან ტანსაცმელი ან მანქანა ანუ ეს ყველაფერი ანუ ფაქტიურად ბაზისი გამოაცალეს საშუალო სკოლას. ასევე უნივერსიტეტებიც გაიძარცვა. იგივე პროცესები წავიდა. იმიტომ არის საუბარი. სააკაშვილმა რა გააკეთა? კაბინეტ ლაბორატორიები გამოყარა ქუჩაში, ფიზიკის და ქიმიის კორპუსიდან და პლუს ამას ფაქტიურად ეხლა ჩვენ მივიღეთ ისო სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტები რო ჩამოაცილეს აკადემიას და ვითომ უნივერსიტეტებს გადაც სად არის ეს სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი? გაყიდეს უმეტესობა, შენობები მოეწონათ. ხო, საინტერესოა ეხლა მაგალითად სამაგიროთ იცით რა ტელევიზორში გვაჩვენებენ როგორც დიდ წარმატებას ფურცელი და მიკრულია ფსიქოლოგიის ინსტიტუტი ერთ ოთახში ერთ კარებზე აი ასე ფილოსოფიის ინსტიტუტი და ქართული ოცნება რომ მოვიდა და რა შეეხება ისტორიისა და არქეოლოგიის ინსტიტუტს ფილოსოფოსი პრეზიდენტი რომ მოიყვანა პირობა იყო რომ აღადგენო აღადგინა ვერ აღადგინა არავითარ არ აღადგინა კი ვერ არა ეხლა საქმე რა შე ამას წინათ ამ რამდენიმე დღის წინ როგორც დიდი წარმატება გვაჩვენეს მელიქიშვილის გამზეზე და გაიხსნა თურმე სასტუმრო რესტორნით და რა შენობაში გაიხსნა იცი ისტორიისა და არქეოლოგიისა და ეთნოლოგიის ინსტიტუტში და ეს არის ჩვენი წარმატება ასე ჩვენ სადმე მესმის აი ეხლა ზუსტად აიქიდან გამომდინარეობს ის რომ მე ამ პროფესიას დიდ პატივს აქვს ოფიციანტის პროფესია ძალიან კარგი პროფესია მაგრამ განა ოფიციანს დაჭირდება უმაღლესი მათემატიკა ალგებრა ბიოლოგია, ფიზიკა, ზოგადად საბუნების მეტყოლო მეცნიერებების წოდნა, არ დაჭირდება. ისტორია დაჭირდება, რა შეჭირდება, არაფერი შეჭირდება. ანუ მიზანმიმართულად ხდება დეინდუსტრიალიზაციის პროცესის გაგრძელება და კულტურული კონტრრევოლუციის პროცესის გაგრძელება. და ეს მთლიანად საზოგადოების უკუვადლას და ჩამოშლას და პრიმიტივიზაციას და უკიდურეს ესე ვთქვა ძის დაცემას იწვევს. როდესაც გამოწვევები არის, შენ არის ესეთი მეცნიერული ტერმინი დეგენერატი კი არ უნდა გახდე. დეგენერატი ნიშნავს გამატება, გავულგარულებ, კი არ უნდა გავულგარდე იმ პრობლემების წინაშე ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური, იდეოლოგიური, მორალური, კულტურული თუ სამართლებრივი ხასიათის გამოწვევა. არამედ უფრო რთული უნდა გახდე, უფრო დახვეწილი, უფრო განვითარებული, რომ ის გამოწვევები გადალახო და წახვიდე წინ. და ჩვენ პირიქით რას გვთავაზობენ? ჩვენ გვთავაზობენ იმას, რომ გამარტივდი, გაპრიმიტიულდი და ასე ჩვენ სადმე ვართ. არ ამგონია რომ წინ წავიდეთ და ხედავ კიდეც რომ არ მივიდა წინ. თავარი პრობლემა. ახლა დღეს ჩვენ რატომ გადავწყვეტე რომ თქვენს გადაცემაში დავსვებოდი? საქართველოს ცენტრალური პრობლემა არა, ქართველი ადამიანის პრობლემა. ჩვენ ქართულ ადამიანს ვკარგავთ. ქართველი ადამიანი როგორც კულტურული, ფსიქოლოგიური ტიპი, აღზის კონკრეტული პროდუქტი. ჩვენ ამას ვკარგავთ. აი მაშია საქმე. ყველაზე მტკივნეული არის არა მარტო ის, რომ თქვა მატერიალურ-ტექნიკური ბაზა სკოლების, უნივერსიტეტებისა და ინსტიტუტების გაიძაცო და ეს ტექნიკური ბაზის აღსადგენად კიდე თითი-თითი არ არის დაკარებული და აცრაფერი აკეთება და აც პროგრამა აჩანს ამისი რომ გაკეთდეს. არა, პროგრამა აქვს თითქოს, ეხლა პროგრამა აქვს, მაგრამ სად არის? პრემიერისტმა გამოაცხადა 800 სკოლა ასაშენებელი. 800 სკოლა არის აშენებელი. და ეხლა თქვენ გჯერავთ რომ ესენი ერთ ორ წელიწადში 800 სკოლას აშენებენ? Ну, იმ ქარხნების ცნობილი ლეგენდარული ქარხნების ამბები, ხო ესეა. ხო, ну, ქარხნების გახსნის საშუალებას არ აძლევენ. და აი თქვენ დაიწყეთ ზოგადი განათლების და უმაღლესი განათლების კანონით. მოდი თავიდან დავიწყოთ 90-იანი. უმაღლესი განათლების კანონი. თქვენ თქვით რომ ამ კანონებით არ იმართებაო და აი კონკრეტულად უმაღლესი განათლების კანონი. რატომ ამბობთ თქვენ? მოდით განუმარტოთ ეს ჩვენ. განუმარტოთ. მე ხარ როგორც ჩემი სპეციალობა არის ისტორიის მასწავლებელი და კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან. თავისუფალი ვაჭრობის პრინციპი რო ავიღოთ, ხო? მე
მეცხრამეტე საუკუნეში, როდესაც ბრიტანეთი ინდუსტრიული ქვეყანა ხდებოდა და ყალიბდებოდა, მაგალითად მან თავისუფალი ვაჭრობის პრინციპი თავს მოაყვია პორტუგალიას. პორტუგალიას რა შეეძლო? შეეტანა ინგლისში. შეეძლო შეეტანა მათო თავისი ღვინო და დანარჩენი ყველაფერი ადამიანის ცხოვრებაში რაც საჭიროა, ლურსმნი დაწყებული და ჩარხი დაძგით გათავებული, ყველაფერი ბრიტანეთს შექონდა. მიხვდი, თვითონ პრინციპი ერთი და იგივე იყო ყველასთვის, მაგრამ რეალურად ამ თავისუფალი ვაჭრობის პრინციპი სარგებლობდა არა პორტუგალია, არამედ ბრიტანეთი. ახლა მე ვიტყვი, ასე თქვა, შეიძლება ძალიან ერეტიკული განცხადება გავაკეთო, მაგრამ ყველაზე დამღუპველად საქართველოს უმაღლეს განათლებაზე იმოქმედა ბოლონიის პროცესმა. Ai ezut de mekitra, bolonis procesul mai mult de imitat. Ezit amit, tu ești în gata de semași, erti oriți, uite ce a vrut pe telefonic. Dar tu ești ca să ne dăm githarit, rom, mogiți o tmet, kida, i kvrclat, vi s-a obrut bolonis procesul în dacă și rebi. Erti an Europa, sifse și amit mua, s-a cartulos, tauroba, țina s-a zda, amasat. Da, mă goni, țini țina s-a zda, hoșe, vorbim despre suplimentare. Și el va gumbari zis tauroba. Bolonis proces și urti da erti an Europa, sifse și varciun. გაერთიანებული, მაგრამ მე ვაკვირდები. Სკოლაშიც მიხდება მოღვაწეობა საუნივერსიტეტო სივრცეებშიც, მაგრამ დონე თანდათანობით კატასტროფულად. Ეს ლოგიკურია, ეს ლოგიკურია. ჩავეშვით რომ იყვიან ქვეყნებში. Სკერზე მივეკანო. სკერზე ვართ უკვე და განსაკუთრებით უნივერსიტეტებში რა ხდება, რა მოგცა ამ ბოლონიის პროცესში. მოდი ესე ვიტყვი, ხა რა არის ეს ბოლონიის პროცესი? ეს არ არის რაღაც განყენებული აბსტრაქცია, ეს კონკრეტული ინსტრუმენტია, რომელიც უკავშირდება მაასტრიხტის შეთანხმებას 92 წლის და ეს რა არის, იცით? მაასტრიხტის შეთანხმების ცენტრალური საკითხი არის და ცენტრალური ამოცანა არის ის შრომის ბაზარი, რომელიც თანდათან პრინციპში უკვე ჩამოყალიბდა. აი ამ შრომის ბაზარზე საქართველოს აქვს განსაზღვრული ია საუკეთესო შემთხვევაში იაფი მუშახელის როლი. Iată mușchiul. Tu ac răgază ertheuli gămuște ba. Under când îi imaz mukide mențel. Și mukite îl caiu când unda. Gansa cu trebuie social economicul piro bemșe upunia da. Iki kneba is. Mara cuven ra. Sakatvelos ra. Katvel halks ra. Sakatvelos halks ra. Asara peri. Saubar imaz iarisu mev saubru imaz ro. Es bolonis proces ise ciamu caib doro. Cueni experte bi. Cueni zarmumat genle bi. Cueni tundat politicos bi. Arana darvit me arama catseti documenti misa rom sakatul imcaris zarmumat geni lik monatcele obda. Tam bolonis proces ise ciamu caib doro. Stavis concretul ise nada devis sheitana. Romel dade bi zegavlenas moxtenda. Catul scolaze, catul universitete, catul institute. Asta ti rami arcopila. Plus amaz ram den tat peri gaimat. Oriatas cutmetas magata erevaici ce pot. Ce vi stau les documente bi. Da sara peri arari. Catul imcrida nara. Ana as saidan khma asit zakhili ese khonmes es mas gvesaubrebian me totalitarul sakhmtsipes gvesaubrebian da aseti monuri morchilebit ase ese vtkat indiferentuli damokidebulebit iso as interesdebi ro es procesi konkretulad ra shedegebs itsvebs ra shedegebs itsvebs amaze kho unda davpikdet chven khedavt imaze ro ესეთ ფუნდამენტალურ საკითხებს საბუნების მეტყველების მეცნიერების სწავლება სკოლაში და გინა უმაღლეს სასწავლებელში არის რაღაც ნულის ფარგლებში საძიებელი. კი, დასდებენ. ეს პირდაპირ კავშირი თოფი და ავტომატი დასდებენ საბუნების მეტყველოს აგნებს. ამცირებენ და ამცირებენ. ამცირებენ და ამცირებენ და საბოლოო ჯამში ჩვენ რას მივიღებთ? Ჩვენ მივიღებთ ადამიანს, მივიღებთ ადამიანს, რომელიც ფუნქციურად უწინგნური იქნება. მან შეიძლება წერაკითხვა იცოდეს, შეიძლება წაიკითხოს, მაგრამ რო წაიკითხავს, იქიდან დასკვნას ვერ გამოიტანს. ახლა პრინციპული, აი, როდესაც ხოლმე მეკითხებიან, რატომ არის ზოგადი განათლების შესახებ კანონი ასე დამანგრეველი? ძალიან მარტივი პასუხია. ზოგადი განათლების შესახებ კანონმა თავის ფაკულტეტზე და დაიღო რა, უნარჩვევები. Zogadat, un arceuibis, sacena a doua, araferi, aramak, zalian, kargia. Magram, ce mtele mea, urubă, suekit, hebi. Ce mă cargo da, ketilu. Ce ngax, magalita, unariro, heși, ceat, ce do, lusman, de ce le beșe, ce vad gagi. Gada gexista, hovel dila suat gebi, tito lusman, heși, ceat, ce de, pizza, ceat, ce de. Esra, nici n-au simasul, șenici, caradis damza de ba, șen sod în araga. Un arceuib, ma ceanat, sua concretului disciplinii sapuzulebis dau pleva. Este tragedia, am zis, mi-a pălat curat treba gama acolo. Concretului disciplinii sapuzulebis dau plebis gareșe. Pavșu veris de baiseti rogori saci ruanu masar ucteba abstractului azronova. Abstragire barșe uțlia. Dar adgan abstragire. Arți logicuri de arți criticuri azronova. Logica, logica am de la dialectic am de miuat. Geri cam de mi s-a sueliva. Tumța criticul azronova ze beur sau brobe. Criticul azronova destrucțiului mocme de bisformit. Esare sula arsait.
ჩვენ ესეთი კრიტიკული აზონა, ეს არ არის კრიტიკული აზონა, ეს დესტრუქცია. Დათო, მე უნდა კითხო ერთი ძალიან საინტერესო, რატომ არის ასეთი შინაარსის კანონები მიღებული? მიზანი რა არის? მიზანი ის არის, მე ახლა შეიძლება ძალიან პოლიტიკური გამომიდეს, მიზანი არის ისა, რომ შეინარჩუნონ 91-92 წლების ანტიკონსტიტუციური შერაღებული სახელმწიფო გადატრიალების შედეგები. ჩვენ ვიცით, ეს გადატრიალება რომ მოხდა, ეს გადატრიალება მოახდინა იმ საზოგადოების, იმ პერიოდის საზოგადოების კორუმპირებული უმცირესობის ზედაპირზე. ის პირდაპირ და უშუალო დაინტერესებული იყო სასტარტო ფინანსური კაპიტალი რომ შეექმნა დეინდუსტრიალიზაციაში, კულტურულ კონტრრევოლუციაში. ამიტომ ეს პირველადი შედეგები რაც დადგა, ეს შედეგები თუ შეიცვალა, თუ ჩვენ მივიღეთ საზოგადოება რომელიც კულტურულ რევოლუციას დაიწყებს, საზოგადოება რომელიც ახალი მოწინავე უმაღლესი ტექნოლოგიების საფუძველზე ახალი ინდუსტრიალიზაციას დაიწყებს, მაშინ ეს ადამიანები პოლიტიკურ და სახელმწიფო ძალაუფლებას კარგავენ. Ანუ უფრო გასაგებად რომ ვუთხრათ ჩვენ რადიომსმენელებსა და ტელემაყურებლებს, მე დავასკვნი რომ აი კანონები, ზოგადი განათლების კანონი და უმაღლესი განათლების კანონი არც ერთი არ ემსახურება განათლების მეცნიერულ პრინციპებს. ანუ რაზეც არის პროგრესი არ ემსახურება რა პროგრესი. ხო, მეცნიერულ პრინციპებს, რა თქმა უნდა, მეცნიერული არის კეთილშობილური დაუშვათ სკოლათმცოდნეობა, სასკოლო სისტემას მართავს მეცნიერების ერთ-ერთი ძალიან დიდი მიმდინარეობა სკოლათ ცოდნობა რომელსაც ეწინააღმდეგება ზოგადი განათლების კანონი, ხოლო უმაღლესი განათლების კანონი ეწინააღმდეგება უმაღლესის ნორმალურ მართვას. იქ უნდა იყოს გამოყოფილი როგორც იყო 1997 წელს მიღებულ კანონში რეკო უმაღლესი თანამდებობის პირი რაღაცა და განათლების უმაღლესი განათლების კანონი რას იძლევა? იძლევა ერთადერთ რას? მართვათ ქაოს. ხო, მართვათ ქაოს. წარმომადგენლობითი საბჭო. აი, მაგაზე მინდოდა გავამახვილო ყურადღება. ადმინისტრაცია, დეკანატი, საბჭოები, ეს საფაკულტეტო, კარგი, რა და თვითმართველობა ესე. მიზან მიმართულად, ანუ სტუდენტმა უნდა გადაგიწყვიტო შენ უნივერსიტეტის მართველობის საკითხები? ზოგად განათლებას დავამთავრე. ანუ თუ არა აქ მას აბსტრაქტული აზროვნება ვერ მიდის ლოგიკამდე და რაც თავარია კრიტიკული დამოკიდებულება არ უჩნდება და რადგან პრინციპები არა აქვს, არ არის ჩადებული მასში პრინციპები, შესაბამისად ის მოქმედებს ინსტინქტით და ინსტინქტით თუ მოქმედებს, არ როცა ჩვენ ვხედავთ, მე უკვე ექსცესები. ანუ თქვენ სახეზე გვაქვს ექსცესები. თქვენ რა კი ეხლა აი რას ემსახურება ეს კანონი? ემსახურება იმას, რომ საქართველო როგორც არის განვითარებადი ქვეყნების სტატუსში შეყვანილი, დარჩეს ამ მდგომარეობაში და ესე ვთქვათ, არ გაუწიოს კონკურენცია იმ ქვეყნებს, რომლებიც დღეს ფლობენ მართლა რეალურად გააჩნიათ აკადემიური განათლება, რეალურად გააჩნიათ უმაღლესი კვალიფიკაციის კადრები და რას თავარია ამ უმაღლესი განათლებისა და უმაღლესი კვალიფიკაციის კადრებზე დაყნობით აქვთ უმაღლესი ტექნოლოგიები. კონკურენტი არ უნდა იყოს შენ. კარგი და მეც დავამატებ. დავით, აღნიშნული კანონებით არ შეიძლება არც სასკოლო სისტემის მართვა, არც უმაღლესი განათლების სისტემის მართვა, საქართველოს განათლების სისტემას არ გააჩნია სტრუქტურა. მე მგონი ჩვენ ვარ დედამიწაზე ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც დავით სტრუქტურა არ გააჩნია. არის სამინისტრო, არის რაღაცა ისეთი წარმოგნაკვნი რესურს ცენტრი და არის სკოლები, საჯარო სამართლის იურიდიული პირი და არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი უმაღლესი სასწავლებლები. და ეხა მე რომ ჩვენ რომ ვმუშაობთ მაგალითად სკოლა და დავუშავთ, მე ვარ დირექტორი ან რექტორი, დავწერე ნახევარ წლიური ანგარიში პირველი სემესტრის ბოლოს, მე მეორე სემესტრის ბოლოს, მეორე სემესტრის ანგარიში, მე წლიური ანგარიში და ყველაფერი უნდა წარადგინო სამინისტროში. და თუ იცი ვინ კითხულობს ამას კანონმდებლობით? მინისტრმა უნდა წაიკითხოს. მინისტრი ვერ კითხულობს, ფიზიკურად ვერ მოხდა. ვერ წაიკითხოს გამომხდენ. და რომ წაიკითხოს, რა გააკეთოს? თითოეულ სკოლამდე დავიდეს? თითოეულ უნივერსიტეტამდე ვერც დავა? უფრო ნაკლებია, ხო? 68 ან 64 აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებელია. და აი ეს მე მინახავს ფიზიკურად ისა სამინისტროში თარუებზე შემოწყობილი ეს სასწავლო ამზელობითი კუთხით ანგარიშები, რომელიც ელის წამკითხველს. მე მინახავს ასევე საფინანსო ეკონომიკური კუთხით, რომელიც ელის სამკითხველს. არ კაი ბარიკადა აშენდება იმდენია, ხო? იმდენია, რომ კაი ბარიკადა აშენდება. და ვისაც როგორ უნდა ისე ხარჯავენ აი ამ ვაუჩერებს, გრანტებს და მიმდინარეობს ფულადი დატაცება. აბსოლუტურად ერთი კორუფცია, სისტემა არ არსებობს. თუ ვინმე იჩივლებს დავით გენერალური ინსპექცია შევა, ან შევა და ან არა მაშინაც, საჩივრის საფუძველზე. ანუ არ არსებობს სისტემა, რომ ფინანსურად გააკონტროლოს, არ არსებობს სისტემა, რომ ეხლა არ მითხრა, რომ ის აუდიტი, აუდიტი გადის წლები და სკოლებში კი არა და იმაში რა ქვია პროფებში და
Ata sobit. Imași că am sasau leblem și chiară. Universitatem și verșe dis romelic, ram de nimeni ateulia. Mi e trebuie să dăm atât ucelebă, zogat ganat lebus ca notă, dacă și uiteți, să e tot disit zană, disit curiozulia. Tav și uțăria trebuie să ducă canonii în sahoreba, depolitizația asta, departizația asta, mereu pe dapi uțăria tot, urme stau lebă unul din erus, liberalul, democratic. Ai e gunda pe echipa. Prată ți-am obzandit cu en scolidan. Rare, să ții. Sada țara jos, gătul jos, cărgizgan mama ți s-a gândit, mașii pe idapir că anun dar gova zeună gădă absolut, că vîmi e da, să silu vrem. Ai cărgat gân marte tertira, ră ră, ai hot cu etuș miugrebe. Cum etuș miugrebe, licoros, să cătulos istoria, etne putem, soplubus istoria, mi-am uvațiem, xolod liberalul, democrație, ideologiul cărcuș. Dăm xolod am liberalul, democrație, ideologiul cărcuș, dar văsălăm văsălăm. Răt, tavis tavat, canon șo, canon ișing ducă, să piris piruaris. Canon șpe da piseră, depolitizația, departizația, dar mere mai zule ben, me liberalul, democrație, să putuze, tău cât xo istoric curs. Bașul იქნება tu ახალგაზრდა იქნება. Ეს არასწორი და არამართებულია. Ძალიან დიდი შეცდომა ეს. Აბსოლუტურად მიუღებელია, კატეგორიულად მიუღებელია. Მათ შორის ახლა ისეთი სახელმძღვანელო შემოიტანეს, ეს მერის დავაბრუნებინე თუ კან კიდე დიდი ბძოლას გადავიტანეთ, საქართველოს უახლეს ისტორიაში, მაგალითად 91-92 წლის მოვლენებზე ჩაწერილი ქონდა რაღაცა აბსურდული ტერმინი თბილისის ომი, რა თბილისის ომი. Masak samatlebilu shephaseba, ai zustat imitomas moguciya chven pedagogta ghesebizats asotsiatsiis druebit gvezde gadavdeba imedia es druebit ikneba, rom saciro iqo iseti nishnoven gadatsqotelebis egretsotebul turkmeshebis problema iqo, es samatlebilu shephasebis problema iqo da rom nakhe sakhmzvanel uakhles istoris gadavire iseti ragatsiebi etsera ik. David, modi daubrundet chven, ise imitoro universitetebshi aris katastrofuli situatsia shep ეს კატასტროფული სიტუაცია დიდი ხანია უკვე არის. დიდი ხანია, მაგრამ 92 წელი. ეხლა კატასტროფაა. ეხლა როგორია, იცი, ჩიხის ჩიხი უწოდე. მე ამას, იმიტომ რომ სწავლა ვერ ხორციელდება პირდაპირ კონტაქტზე ზით, იმიტომ რომ სტუდენტები არიან ისეთი სტუდენტები, რომელსაც სწავლა უნდა, მაგრამ ვერ ჩამოდიან, ვერ ქირაობენ აქ ბინას და ასე შემდეგ. კარგი განცხადება. ეს გოდიკეც დავაზუსტებ რა, როგორც ისტორიკოსი. Ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც დაისვა საკითხი იმაზე, რომ გამოცდებს საჩავაბარებთ ან დისტანციურად. კი, ხო, აი 2000 წელი ვინც ჩვენი თანატოლი არის, იმას ახსენებს 2000 წლის 22 დეკემბერს უნივერსიტეტის სახელმწიფო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გამართა საკვლევ მრავალათასიანი აქცია, მოხდა უნდა იყოს ერთი. Arăvit are gămuțtebi. Ki, maxos es da. Ეგეთი რაღაცა, აი პირდაპირ. Ეგეთი რამე. Სააკაშვილი. Ხო, და სხვათაშორის იმ ჟამინდელი ესეთი ყველაზე რუპორი ვინც იყო კონტრევოლუციის. Აი კიდე ეს რამე განცხადებას გავაკეთე. რევოლუცია ეს არის საზოგადოების ანთროპოლოგიური საკითხის შეცვლა. მეცინება, როცა მეუნებიან ეგრეთ წოდებულ ვადების რევოლუციას, რევოლუცია. რა იყო იმას რევოლუციური? Თავიდან ბოლომდე ჩამოსხმული კონტრევოლუცია იყო. ყველაფერს თავი დამანებოდ 2006 წელს მიიღე შრომის კანონი, სადაც ჩავიცეთ და ჩაიწერო დასაქმებულ ადამიანს არანაირი უფლებები არ გააჩნია. არანაირი უფლებები არ გააჩნია. ეს კანონი ყველაზე ისე საინტერესოა. მოქმედებდა, მაგრამ ქართული ოცნება რომ მოვიდა. ქართული ოცნება რომ მოვიდა 2013-ში კოსმეტიკური ცვლილებები გააკეთა. ხო, მაგრამ ეხლაც უფლებო ადამიანები. უფლებოა და ეხლა რატო? 10000-ობით პედაგოგი გაყარეს დათო, იცით და პედაგოგები საკითხსაც შეეხება. ჩვენ გაფიცვები ქონდა მაღაზია, გახსოვთ ჩვენ 96 წელს? მის ვეჭი დავებოდით სოფლიო ბანკ, საჭ სავალუტო ფონდს, მუჰამედ შადმანვალაი, კაცი, რა ვიცი, გიგანტი. ვიებს აკეთებდა, ლენინს არ უჯერებდა, ბოლშევიკური პარტია მუჰამედ შადმანვალაის უჯერებდა ეს რეჟიმი. დიახ, მოდი ვისაუბროთ ისევ სტუდენტებს მიუბრუნდეთ. სტუდენტებს დაუბრუნდეთ. ერთი წუთი ხდება ის, რომ სტუდენტები თავიანთვის არიან, ასე ვთქვათ, ბოდიში და მიყრილები რა, უყურადღებოდ, არც მთავრობა. ხალსნაპოტი ჩამოქონდა, აი ესე. მთავრობა აქცევს ყურადღებას და მე ვიყავი ერთ-ერთ უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, სტუდენტებს მივყავი, მთხოვე სტუდენტებმა, რომ რექტორი არ გვიღებსო. მე არ დავიჯერე, აი ვედავე, ვეკამათე, ვეჭუბე იმ სტუდენტებს. წავყევი და იცი რა ვნახე, დავით? უდიდესი ბარიერია 2 თუ 3 თვე დღესაც არ მიუღია ის სტუდენტები რექტორს საინტერესო თავის სტუდენტებს რატომ არ იცით რა და ესეთი სიტუაცია თითქმის თუ რაღაცა თითო ოროლა რექტორს არ ჩავთვლით რა თიძე ჩამოსათვლელი რექტორები ყავს რომელიც დაუშვათ ხდება თავიანთ სტუდენტებს დანერჩენები არიან სტუდენტებისგან იზოლირებულები სტუდენტები თავიანთვის ადმინისტრაციები თავიანთვის და და რაც ავარია ის არჩევითი ორგანოები ვიტყოდ რომ არსებობს ისინიც თავისთვის არიან. რა თქმა უნდა, ყველა თავისთვის არის. მე გავგდე, იცით, არ მინდა მთლად, აი, გამოვაჭენო ესენი, მე ვნახე ერთ-ერთი უნივერსიტეტის კოლმეურნეობის სამშობარესავით არის, ეს გვასარ დავასახელებო. რომ მოხდა ის ინციდენტი დეკანების მიმართვა.
რომელი ფაკულტეტის სტუდენტებიც იქ იღებდნენ მონაწილეობას. დავით ნახე რა, შედი თესეუს ვებგვერდზე და ნახე რას მიმართავენ და როგორ ესაუბრებიან სტუდენტებს. სტუდენტებს კი არ მიმართავენ. რაღაცა ვითომ არაფერი არ მომხდარა, რაღაცა სადღაც ერთ წერტილში განხენებულად საუბრობენ, რომ გამოცდა უნდა ჩაბარდეს, რა უფრო კარგია, რა კარგია გამოცდის ჩაბარება, დისტანციურად კი არა. Pirdapiri contacte. Da studentem tan dialogi ar sheuzret. Erti ra fenomenia es. Itsira administratsiebis shemtkhoviti gamoutsdeli ara kompetenturi khalkhia. Me vitqodi ra es miamas vabralib 2011 tses migebul egretsodebul tavisuflebis akts. Romelmats pirdapiri datqva miaqena sakartveloshi sotsialuri partnerobis, sotsialuri progresis da sotsialuri dialogis da sotsialuri ustiatobebis gamitarebas. Saakashvili's regime-a bevri svada svada danashaulebrivi akti miigo, mara es eti qvelaze danashaulebrivi akti aris 2011 წლის თავისუფლების აქტი, რომელმაც ადამიანების საზოგადოების ატომიზაცია გამოიწვია. Ეს ერთი ფუნდამენტალური პრობლემა, რასაც ჩვენ პრეტენზიას უყენებთ ქართული ოცნების ხელისუფლებას, არის ის, რომ 10 წლის განმავლობაში როგორ დავიჯერო, არ შეიძლება ამ ქარტის გაუქმება, ამ ქარტიას ჩადებული ყველაზე მახინჯი პუნქტების ამოღება, რომელიც საზოგადოების ატომიზაციას იწვევს და ყველაფერი სოციალურის მიმართ და ყველაფერი სოციალური პროგრესის მიმართ და სოციალური დიალოგის და სოციალური პარტნიორობის მიმართ აბსოლუტურ მტრობას ამკვიდრებს იდეოლოგიურ საფუძველზე. Aia este nici celor vani ada. Xazgatul nu au nici noi măzăru. Sana mese ar moxteba. Este tavi suplebis carti ar gau cum deba. Ce ne ştede gebi guecneba. Da sa e tot da suit coida. Ozat iti listin. Ot muza tormet si ar moxtar. Universitate ce nu bicing to. Lectori bici semes. Studente bici semes. Ozdaiu cum mai smoxtar. Ot cu tormet sultai. Da ai sudi ragat saru moxteba da. Sudi ragat saru imasu tavi zdrozero. Şe sa bamisi samatlebiu şe pase bar miete ma ar gamoli deba. Vizdam ne şavei coda. Ara geus pasus. Mere is. Როგორც აი შემათ უწერია რომ სუწერია ჰეგელს უწერია რომ ისტორია მეოდება ორჯერ, ერთხელ როგორც ტრაგედია, მეორე როგორც ფარსი და ჩვენ ესეთი ფარსების კასკადს მივიღებ ჩვენ. აი კიდევ ერთ-ერთი მთავარი კითხვა დავით, ჩვენი უნივერსიტეტები ამზადებენ თუ არა კონკურენტულ არიან, ანუ კვალიფიციურ სპეციალისტებს და ამავე დროს სკოლები კონკურენტულ არიანი ცოდნის მატარებელ მოსწავლეებს. ჩემი პირადი პასუხია რომ არა. რა თქმა უნდა არა. ვერ ამზადებენ. არ იცი რა, რომ მოინდომოს, კანონი ამის უფლებას არ მისცემს. Ai romoindu-mus, tu vin meram să aketești cu adevărat concretul pedagogic, inițiativa, mi-si pida pe lucru, magali, eronul, da, socialul, pascozgol, imituare. Tu rame ca argi keteba. Es, mokmedic anonisat, în arab de gut keteba, dar am canonisat buzuze. Pascozgol. Es, didi, tavgan se uriuza, gmirobi sa aketi, adi pedagogic, scuze, trebuie tu isi nabis gauza, ce în... Ai meu de mekit harat, om veram za de scuze, tu e nu cu damasari de upasuhe, da? Canon și ari, pida pe ceadă, kide tu, es, ibatonu, gasa de ce? Am orcenili, ai zveli neoliberaluri, ștampebi, rații, hoda, romelic, უკვე დიდი ხანია ესე თქვა მეტნაკლებად განვითარებულ ქვეყანაში ცნობილი არის იმად რომ ეს არანაირ პოზიტივის არანაირ განვითარების საფუძველი არ არის დღეს ესე თქვა იმის არ იყოს ანდაზე არ იყოს ვესპიტნა არ უყვადავ და ძალიან ხუშია იგ ატენიან საქართველოს ამ ნეოლიბერალურ დოგმებს და რა გვინდა ხომ აჩვენა წლებმა წინა რეჟიმის მმართველობა აჩვენა შემდგომ წლები გავიდა აჩვენა დავემშვიდობოთ ზოგადი განათლების კანონს დავემშვიდობოთ უმაღლესი განათლების კანონს დავემშვიდობოთ თავისუფლების ხარტიას კოსმეტიკური ცვლილებები შეიძლება და შეაქოს და რატო შეაქოს კოსმეტიკური ცვლილებები იმიტომ ის ყვიროდა ეს ნაციონალურ რეჟიმის დროს მიღებული ეს კანონები და აქტები ის ყვიროდა რომ აი შე მატონ პროკავშირებს საერთო კონფედერაცია ან შრომის საერთო ორგანიზაცია კი არ გამოდიოდა გაგიკვირდება, მაგრამ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმაც კი გააკრიტიკა და თქვა, რომ დისკრიმინაციული არისო, პირდაპირ. და ხა უკვე აღარ გამოდიოდა, ხა ის პრეზიდენტი წავიდა, ის რეჟიმი წავიდა და ამათო. და მომისმენე, მე ვიყავი იმ კომისიაში, რომელიც ამ პროგრამას უწევდა ქართულ ოცნებას და ძალიან კარგი პროგრამით მოვიდნენ, ესენი განაცხადეს. კი, საკმაოდ რეალისტური, რეალური იყო. რეალური და უნდა შეეცვალათ ეს კანონები, მაგრამ რო მოვიდნენ, მე აღარ შეცვალეს, რატომ? იმიტომ რომ იქ იყვნენ რესპუბლიკელები, იქ იყვნენ ისა ალასანიას პარტია ის დემოკრატები თავისუფალი დემოკრატები თავისუფალი დემოკრატები იქ იყვნენ ისე და მე თქვენს ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ რომ კარგი იცი რა თქვენ ხართ ნონკონფორმისტი
და აი ნონკონფორმისტულად ურგებს საკეთს, მაგრამ ეს ადამიანები ნონკონფორმისტები არ არიან და ისინი ამბობენ შეჩვეული ჭირი გვიჩენია, შეუჩვეულო ხინსაო და აი ამ შეჩვეულ ჭირს იმიტომ იყვებიან, თორე ესენი რომ ეხლა დაუფიქრდნენ იმასო, რეალურად თავისი თავისთვის, თავისი მომავლისთვის, თავის შვილების მომავლისთვის არაფერ კარგს არ აკეთებენ. არაფერ კარგს არ აკეთებენ. აი თქვენ ახსენეთ ასევე საწარმოო ძალების განვითარება არ ხდებაო და დეინდუსტრიალიზაცია და კულტურული კონტროლის პროცესი იყო. და ასევე ახსენეთ ძალიან საინტერესო საკითხი, რომ საქართველოს სკოლებში იდევნება საბუნებისმეტყველო ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო. პრინციპი ასეთია, კომბლე შენ ძრო ხარ ადგინ და შენ კომბალიც გეყოფა. და ყოველ აი ყველა აბარებს იურიდიულზე ან ეკონომიურზე ან ბიზნესის მართვა თუ რაღაცა, აი ესეთ პოლიტოლოგია და ჟურნალისტიკა და საერთაშორისო სამართალი და საერთაშორისო ურთიერთობები და საინჟინრო და ზუსტი და ტექნიკური მიმართულებები ჩვენთან იჩაგრება და ყოველწლიურად პოლიტიკა, ეს არის სტრატეგია, ეს სტრატეგია. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ძალიან უჭირს და როდემდე და ქვეყანას ხო ჭირდება საინჟინრო და ტექნიკური კადრები? რა თქმა უნდა, ეს ქვეყანას ჭირდება, მაგრამ კიდევ თქმა ძირეული ძირი მაინც მივალთ ვივლი დავატყავ წრეს და მაინც იქამდე. აი მივედით მშობლებამდე. იცით რა, მშობლები ძალიან კომფორტულად გრძნობენ თავს ასეთ დამანგრეველ პოლიტიკას რომ ატარებს სახელმწიფო, უხარიათ რომ ცირდება ეს საბუნებისმეტყველო. ყველა არა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი. 99% ამბობს, რომ ჩემ შულს არ ჭირდება ფიზიკა, არ ჭირდება ქიმია, არ ჭირდება ბიოლოგია, რა გჭირდებათ? რა გჭირდებათ? ეხა ისტორიკოსის აი ჩვენ დაგვიჯერებთ, მაგრამ დაუჯერეთ კონსტანტინე გამსახურდიას. გასაგებად გითხრა, უმაღლესი მათემატიკა, ეს არის უმაღლესი პოეზია. ეს აუცილებელია, უბრალოდ აუცილებელია. ტექნოლოგიების საუკუნეში, ფიზიკის და ქიმიის ერაში, თქვენ რისი მომხმარებელი ხართ? პატივცემულო მშობლებო, ყველაფერი არის ამ გიგანტი ორი მეცნიერების და მესამე ბიოლოგიის, ასე ვთქვათ, მხრებზე დგას ყველაფერი. და რა გინდა, მედიცინა ვითარდება თუ სოფლის მეურნეობა თუ კოსმოსი თუ ახალი ტექნოლოგიები თუ საყოფაცხოვრებო ტექნიკა თუ რაც და რაც, ყველაფერი არის დამყარებული ამაზე. და თქვენ გაიძახით, თქვენ რა არ გვინდა, არ გვინდა, რა გინდათ ამდენი ჟურნალისტი, იურისტი? ერთხელ სააკაშვილიც გამოვიდა, ხახნო, შეწყვიტეთ ჩაბარება, ამდენი იურისტი არავის არ ჭირდება, ამდენი ბიზნეს ადმინისტრატორი არავის არ ჭირდება, ადამიანს რომელსაც ბიზნესი არ გააჩნია, რა თუ და ვიზი ბიზნესი უნდა მართო? აი მაგას სოფლის მეურნეობა ავიღოთ, ხო? აი მაგათად ისეთი მიმართულება, როგორცაც სოფლის მეურნეობის კოოპერირება და სასოფლო სამეურნეო ასოციაციების ჩამოყალიბება. ჩვენ ეს მიმართულება თუ არ განვითარდა საბუნებისმეტყველო დარგების მიმართ, თუ არ იქნა აღებული ძირითადი აქცენტი, მაშინ რას მივიღებთ? როგორც ვთქვათ, კიდევ უარეს დღეში ვიქნები. ხო. აი ამათს მაპატიდა დანაშაულებრივ კანონებს, რომ ესე იგი, შლი ზოგადი განათლების თუ უმაღლესი განათლების კანონს, არჩევნები, ამის არჩევნები, სენატის არჩევნები, იმის არჩევნები. და რა თქმა რეალური უფლებები არა, რეალურად. სამეურნეო საბჭოს არჩევნები, იმის არჩევნები, ამის არჩევნები და არჩევნებში ვართ. დისკრიმინაცია, თავისუფლებების დაცვა, დემონსტრაციები, ესენი ისინი, რა უნდა ამას განათლების კანონებში? შიმონ პერესმა იცით რა გითხრა? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საპატიო დოქტორად აირჩიეს და ეს რამდენიმე გადაცემის წინას ვხვიდე ის და იმ კაცმა თქვა, ეს იყო რა ვიცი, თანამედროვეობის გენიუსი პოლიტიკოსი. თუ თქვენ არაურებთ ერთმანეთშიო აკადემიურ პროცესებს, პოლიტიკურ პროცესებშიო და იმ კანონმდებლობასო, რა პოლიტიკური პროცესების კანონმდებლობას არ გავავრცელებთო აკადემიურ პროცესებზე, მაშინ ააშენებთ სახელმწიფოსა და თუ გავავრცელებთო, მაშინ ვერ ააშენებთ სახელმწიფოს. დიახ. ხო, ახლა რაც მინდა, მე ხან მშობლებს მინდა უთხრა განსაკუთრებით, ახლა პესიმიზმს მიეცემიან. ყოველთვის არსებობს გამოსავალი და მე ყოველთვის მაგაზე ვსაუბრობ. არა, იცით რა, ამ შობლებმა პესიმიზმი კი არა, უნდა შეიგნონ ის, რომ დაანებონ თავი ამ მავნებულ თეზას შემოგდებულს, რომ არ ჭირდება ფიზიკა, არ ჭირდება ქიმია, არ ჭირდება არც ფიზიკოსი გამოვა თქვენი შვილი, არც ბიოლოგი, არც ქიმიკოსი, არც მათემატიკოსი. ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში რაც ისწავლება, ცოტ-ცოტა ზოგადად თავისი შესაძლებლობის ფარგლებში იმ თქვენმა შვილმა დააცადეთ რომ ისწავლოს, მაგრამ სკოლაში არ უშვებენ. ხო, ეხლა იცით რა, ღარიბ ღატა ქვეყანაში. უმაღლესი რო ღარიბ ღატა, კი იმიტომ. ერთი წათი, უმაღლესი სკოლის კომერციალიზაცია რატო მოხდა? უმაღლესი სკოლის კომერციალიზაცია მოხდა ერთი მიზნით, აი სოციალური დიფერენციაცია, რომელიც წავიდა საზოგადოებაში და რომელიც ჩვენ მოგცა ესეთი მახინჯი თავკომბალო, რომ არის აბსოლუტური უმცირესობა ადამიანებისა, რომელიც ხელში არის მთელი ფინანსური და კაპიტალი რესურსი კონცენტრირებული და 97% ღარიბი და ღატაკი, რომ აი ეს ასეთი დარჩეს.
Ai amas emsakhureba. Da ra shedegebi miviget komerts. Shedegebi miviget, chven rogots vat qarad viknebt gamtvarebad ukveqanda da chveni suverenitet qovelts chelakhuli ikneba. Da sagareu zalebi qovelts sheetsdebian imisats ro sakartvelos suverenitets khadzhe tavimati imperiuli amotsanebi gadaqtqito. Ai es ikneba. Anu komertsializatsiam chven tsinsla ki ar moqtsa. Moqtsa ukusla. Ucusula, ho? Da, universitetebshi tkvit ro saertot. Ai temaze shevekhot, ho, im rakvia, studentul sațxorebeli. Studentul sațxorebamde mivad, studentebis shromaze ertsi randomime tsami tu sheizeba. Anu, universitetebshi es covidits ro ar iqo, sasavlo protsese chashlilia. Lektsieb, seminarebs, praktikumets anu arapers aristrebian, laboratoriulebsats 90-15% atsdes da am dros ar sheileba laboratoriul სამუშაოების გასწენდა, საწარმოო პრაქტიკები პრაქტიკულად მოშლილია და არც არ მიმდინარეობს. Და ის ეს არის კომიკური, ტრაგიკომიკური 2250 ლარი და აი და რა სპეციალისტებს ვიღებთ? Არ ვიღებთ, მაგაშია საკმაოდ არ ვიღებთ. Და რა ცოდნის მოსავლებს უშვებთ? ესეც ვიცით, წერა კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება გვჭირდება. სასკოლო გამოცდები მოხსნეს და რაც მთავარია, აი ამ პროცესში გამოკვეთილია სტუდენტები სადარიან შრომობენ. Ეხა მე რაც ჩამოთვალე, სტუდენტები შრომობენ, მაგრამ საქართველოში თქვენ დასაწყისში შეეცადეთ გადაცემის დასაწყისში შრომის კანონთა კოდექსიო შეიცვალა და რაღაცა. Რა შეეტყობა? Მე სტუდენტებთან ძალიან ახლოს ვარ, ყველაფერს ვეკითხები, ყველა სხვადასხვა საწარმოებში რა ხდება სხვადასხვა. Studenta მონური შრობა აძლევენ 200 ლარს, 250, 300, ნუ 400 ლარი რაღაც და ღამებს ათევინებენ. Გამაგებინეთ ერთი, სად არის აქ შრომის კანონთა კოდექსი? Შესვენებასაც არ აძლევენ. Ხო, ზუსტად მანდ არის ძალიან ბევრი მათგანი იყოს შემთხვევები, რომ შვებულებას არ აძლევენ. Შვებულებას არ აძლევენ, ეგ უნდა მეთქვა მე, შვებულებას. Გამოცდებზე არ უშვებენ, უფრო მეცაც გეტყვით. ხო, მე ხედავ დავით. Ანუ შრომის კანონთა კოდექსში რაღაცა შეიცვალა, მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლება ვერ აკონტროლებს. ზირეული არაფერი, რადიკალური ცვლილებები არ მომხდარა. ეს ხაზგასმით უნდა აღნიშნო მაგაზე, რომ არ მომხდარა. Და ეხლა რაც შეეხება საერთო საცხოვრებელს, აი მაგალითად საქართველოს მთავრობასთან არსებობს ეგეთი სოციალური პარტნიორობის კომისია, ხო? ხო შეიძლება რომ მთავრობის თავმჯდომარე სპეციალურად ჩაატარო ამ სოციალური პარტნიორობის კომისიის ხდომა და ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც არის სტუდენტური საცხოვრისის პრობლემა, ამაზე იმჯერ უნდა კონკრეტულ დასკვნებამდე მივიდეს. Ხო, არ ვიცი, არ ვიცი. რატომ მინისტრამდე? Ხო, რატომ ვამბობ ამაზე? ახლა ამასენა სანამ მოვიდოდი თქვენთან, მე სპეციალურად ვეცნობი ჩვენი მეზობელი ქვეყნების ეკონომისტების და სხვა პოლიტიკოსების და სხვების რაღაც დიალოგები არის. Და თურქი ეკონომისტების საუბარი მოვისმინე. Და თქვა, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელი აქვს საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტის ზის თვალსაზრისით 15% გაიზარდა მთლიან შიდა პროდუქტი. ეს მართლაც ესეა. Ხო და თუ ასეთის და არის, ჩემუკეთილო. დავით ჯერო ხა 7 მილიონი, 8 მილიონი. ეგ სინამდვილეა? სინამდვილეა. ახლა იმას რა ინტერესი აქვს იმაზე, რომ საქართველოსთან მიმართებაში არასწორი ინფორმაცია გავავრცელოთ. Და მაშინ უყიდონ მიმართვა საქართველოს მთავრობას. Ხო, ჩაატარონ სხდომა, სხდომა ჩაატარონ სოციალური პარტნიორობის კომისიის სხდომა ჩაატარონ და დაისვას ოფიციალურად ეს სტუდენტური აი საკითხი ამასთან დაკავშირებით და მიღებული ხდეს გადაწყვეტილება. საშუალოდ 25000 დოლარად შეისყიდონ ბინები და შეისყიდონ სამოთახიან ბინაზე, ხო არა, ლაპარაკი ერთოთახიან ბინაზე. ერთოთახიანი ბინები. Ნახეთ რამდენი корпуსები შენდება. Და შეისყიდონ ერთი 10000 ბინა. Ну 5000 შეისყიდეთ. სასექტემბროდ 6 არ ეყოფათ. 10000. Ну, პირველ ეტაპზე შეისყიდონ 6000 ბინა. დაჭირდება სადღაც 15 მილიონი. ხო. დოლარი. დიო. ეკვივალენტი ლარებში. ხო ასე? რა პრობლემა? ხო, რა პრობლემა? ახლა საუბარი ხო არის მილიარდზე. მილიარდზე ხო არის საუბარი, არა? ერთხელ და სამუდამოდ ეს ფონდი ხომ უნდა შეიკრიბო? ეს ბინები კი არა ეჩუქება მერე სტუდენტს. რა თქმა უნდა, ფონდი დააბრუნებს იმის შემდეგ. გადასცეს იმას, რა ქვია, უნივერსიტეტებს. 2250 ლარით ვერ უყიდის და ვერც აშენებს. რექტორები ამაში ჩამდე მართლები არიან. ვერც ერთი უნივერსიტეტი, როგორი დიდი არ უნდა იყოს, დიდი უნივერსიტეტებია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ტექნიკური უნივერსიტეტი, ხო? დაახლოებით ყავთ 24000. ხა ბატონო მანანა, გული გულობდეს, ქადაური ხელთაც იჭმებაო. მაგრამ ისინი თუ ვერ იყიდი. აა, სამინისტრო მთავრობას ხო აქვს ესეთი სტრუქტურა. ამუშავოს და გამოიყენოს ეს სტრუქტურა იმისათვის, რომ ეს პრობლემა გადაწყვეტილი იქნას. მე მგონი კონსტრუქტ
პროფესიული პოზიცია გვიკავია ჩვენ არანაირ ესე თქვა ჩასაფრებულები არავა და არავის ესე თქვა კვანტის დადება სამ საერთოდ ვინ დათვალა ფართები რა ეხლა ჩვენ უხეში დათვლებით ვამბობთ რომ იყიდოს 10000 ბინა ვინმე დათვალა შეიძლება სულაც მე ვიძახო პირველ ეტაპზე 5000 საკმარისი იყოს ამ ეტაპზე შეიძლება არა იმდენად გაძვირდა ბინები უკვე რომ ვინც ქირაობდა ისინიც ვეღარ იქირავდნენ იმიტომ რომ კატასტროფული ფასებია კატასტროფული ფასებია ჩვენ დავიწყეთ ხო, მასალებელთა სქემაზე საუბარი. კი, გაფიცვებზე მინდოდა ცოტა მეტყვი, მაშინ რო იყო გაფიცვები 40000. ხო, აი, ეხლა კი. მე პატარა ისტორიას ვიყავი. კი, ერთი წუთით მასალებელთა სქემა პროფესიული განვითარების არის ისეთი, ხუთი წუთი დავჭა და უნდა მოვასწროთ, ბევრი კიდე რამდენიმე კითხვა დავჭა. ოი, მე დავჭა რამდენიმე კითხვა. ძალიან მოკლედ ვისაუბროთ. მოკლედ ეს მასალებელთა სქემა არის, მოკლედ ვიტყვი ორი წინადადებით. კორუმპირებული არაეფექტური, ძვირადღირებული, 2 მილიარდამდე თანხა ჩაუყვეს უფლო მასწავლებლის ჯიბეში ხელი და ამოიღეს სხვადასხვა საშუალებებით ეს ფულები, სხვადასხვა ტრენინგებით, ამითებით. და ამის გარდა, ნუ ნეპოტიზმი, ყველაფერი საერთაშორისო ექსპერტებმა იმასაც ის და თავარი რა არის? მოიგონეს ისეთი მექანიზმი, თავრობაზეა საუბარი, რომ ხელფასების მომატება ვერ მოთხოვონ პედაგოგებმა და შემოუტრიალდება აი ჩააბარე გამოცდა, იმეცადინე ჩააბარე გამოცდა და მოიმატა ხელფასი. აი, ესეთი მაპატიე და ეშმაკური მზაკური. მაგრამ თანიცი რა არის? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზოგადი განათლების კანონში რატომ აიძულებენ პედაგოგებს მაინდამაც ლიბერალური დემოკრატიის იდეოლოგიის ფარგლებში მოქმედო? ეგებ იმას სოციალ-დემოკრატია უნდა. ხო. ეგრე მე სოციალ-დემოკრატია უნდა. თუ თავში ჩამიწერო რომ დეპარტიზებული და დეპოლიტიზებული ვარ, კონკრეტული ეს კიდევ ერთხელ იმიტომ კი არა რომ თქვა დაუშვათ ეხლა გიორგი სააკაძეს თუ ალბათ მეც ის ვიქნებოდი ლიბერალური. აი რას გაიხსენებ? ეხლა რა გითხარით, იცი? ნაციონალების დროს ქვეყანა ჩამოვანგრიეთ, 20000 პედაგოგი გაუშვეს. ამათაც 20000 გაუშვეს უკვე. ხო, ამას საფუძველი ჰქონდა ჯერ კიდევ 1900. ამათ, ამათ ქართულმა ოცნებამ ჩემო ძვირფასებო და დაეწიეთ და გაუსწარით ნაციონალებს. რას აკეთებთ ეხლა? ეხლა კიდე უშვებთ. საათების განაწილება მიმდინარეობს სკოლებში და არ იმაშვებით, რა ქვია, დიპლომიან მასწავლებელს არაჩერებენ სკოლაში და შემოყავთ არაპროფესიონალები. ხო, გეტყვი ბატონო, რაშია საკეთი ვიტყვი. ამას საფუძველი ჰქონდა. გახსოვს 96 წელს ჩვენ გაფიცვები რომ ჩავატარეთ 40000 პედაგოგის განთავისუფლების დია 40000 გაჩება უნდათ გაფიცვა მისკნა რომ 28000 ადამიანს შეუნარჩუნეთ ადგილი. ეს საბძოლო ამოცანაა, ეს არის საბძოლო ამოცანა, ეს უნდა საზოგადოებრივმა ესე თქვა ძალისხმამ უნდა გადაწყვიტოს. ეს თალკე სხვა შეს მარტო პედაგოგი ვერ გადაწყვეტს, შუბელიც უნდა დაერეზოს პედაგოგის გარშემო. შენ გახსოვს ჩვენ 96-ში და 97-ში როგორ უნდა გაფიცვები? ავანგარდში ყოველთვის შუბელს ვაყენებდით. ავანგარდში ვაყენებდით შუბელს. შუბელი გამოდიოდა იძახდა. მე იმიტომ მინდა რომ მაგალითად აი თუ გახსოვს, როდესაც იყო ესეთი მცდელობა რომ შემოეტანათ, ეხლა როგორც არის, აი თქვენ რომ მომიყევით 35 და 40 ბავშვი როზის კლასში. ხო, მაშინ ჩვენ ამოცანა ჩავატარეთ დიდი აქციები იყო განათლების სამინისტროსთან და მოთხונה იყო არა უმეტეს 15 ბავშვისა კლასში. დიახ. არა უმეტეს 15 ბავშვი. დიახ, და ესენი რეფორმების იმით ადიდებენ და ადიდებენ ბავშვთა რაოდენობას კლასებში. აი რამდენიმე კითხვა და ძალიან თითო-თითო სიტყვით გამეცი პასუხი. სად უნდა დასაქმდეს ეს არაკვალიფიციური სპეციალისტები? ათასადან უნდა დაფასდეს, ისინი შეუვეთებენ უმუშევათა უზარმაზარ არმიაზე. რატო არის ეს კარგი, იცი? დღეს არსებული სისტემისათვის და რეჟიმისათვის იმიტომ არის კარგი, რომ უმუშევათა ეს არმია ყველაზე ძლიერი მატრახია იმ ადგილში, ვინც დასაქმებულია იმან იცოდეს, რომ შენ თვით ჭკვიანად არ მოიქცევით, შემოკეთილო. აი ამ ხელოვნებას. კარგი, რას მისცემს დროებითი მთავრობა? ხვალ არის 3 ივლისი და დაანონსებულია დიდი აქცია. და ღარიბაშვილს მოუწოდებენ. ერთი წუთით ღარიბაშვილს მოუწოდებენ, რომ გადადგეს და ამათმა ვინ რაღაც გაურკვეულმა ძალებმა არასამთავრობო სექტორ მა უნდა შექმნეს დროებითი ტექნიკური მთავრობა. რა გაგუჭირს? ჩვენ ეს კინო ნანახი გვაქვს. ჩვენ გადაცემის დასაწყისში საუბრობდა ბატონი დავითი და ამან გამოიწვიან გრევა. ახალგაზრდებო, ვინც უცებ დაგა. მიზან მიმართული გრევა, ეს არ იყო ქაოსი. ნურავის დაუჯერებთ რომ თქოს ეს ქაოსი იყო. ეს მიზან მიმართული ქმედებები იყო. ეს და მერე დავკარგეთ სამაჩაბლო აფხაზეთი, ყველაფერი მერე დავკარგეთ და ვართ ამ გამოუვალ შეხურ სიტუაციაში. რას მოუტანს ეხლა კიდევ ამ ტექნიკური მთავრობა? საერთოდ ეს რაღაცას ვიტყვი, როდესაც ყველა
caracteri, rotesta samatris uzenaesobis principit atkhemzvaneluda. Khemzvanelot politikuri zalmumreobisa da politikuri banditizmis principit. Chven im tekhnikuri mtavrobet miwiqeb tengisigua mtavroba numeri 2. Kargi, erti sitqit mipasuxe. Dgesas didi mitingia. Skesobrivi umtsirosobebis uplebebi. Rogora datsuli sakartveloshi. Khazgatsmit aghnishnal, es adamianebis ar interesdebian seksualuri umtsirosobebis ekonomikuri, socialuri da shromiti uplebebita da interesat materialuri mdgomareot ra problemebot. Mat es ubrod gamoqenebuli aqt rogots politikuri tarani imisatvis rom moaqtinon saqitso khelisuflebis zalauflebis uzurpatsia. Ai sa interesebit. Magram saertot uplebebi aseto imas asas agzavlia ro titkos vigatsa aratolerantulat ekcio zeba ma aseti ra antidiskriminatsiuli kanoni. Aseti ra ma ar arsebobs. Kho es mizan mimatuli politika kide otkhos mesalchobis gasagonat vambob. Kho saqitso khelisuflebis uzurpatsia. Chven shoris arian aseti adamianebi datsasebulebebshi tsqelgan da aravin da kanoni kho ari. Ახლობლებშიც არიან, მაგრამ არავინ არ დასინით მათ და არ ექცევიან ისე. Ესა და რას მოგვიტანს, აი ტექნიკურ მთავრობაზეა საუბარი, უნდა გადადგეს რომ ევროკავშირის კანდიდატობა რატო არ მოგცა და საერთოდ სრული წევრი რო გახდეთ, ჩვენი დრო ამოიწურა, მაგრამ ერთი სიტყვით მითხარი, ევროკავშირი რას მოგვიტანს და თუ იცის ვინმე, ან თუ დაგვიწერა, ან თუ გაგვინმარტა, რას მოგვიტანს ეს ევროკავშირი? Nu, mie este tragat să spun că din Eurocavșii de Isaubru, nimeni da mie nimeni romul, să mi-am cor Eurocavșii de Sakit Hebitarian, nu știu, da interese bune, dar mie este tragat să spun că din Chuen Tumila Rusi, care te muta, nu Chuen Scocana, Chuen Scocana, Chuen Sazuga, tu vezi, am isat tot Constituția, canonul este principiul de unor votori interese bune, dar is, șede că virați muta, nu anticonstituția, șera cum să facă ceva, dar trebuie, economica și socială, politică, sahet, cultură, samatra, respeluș, ai zgamul asta, rota. Dar n-a ce nimeni, cu el a spus, s-a interesul gaptobit, aramatul Eurocavșii, s-a met Africa, s-a met Africa, da, America, sahet, s-a putut organizația. Cargi, da, sul, mi-da, atiți ami, mi-da, esegi, gamusavali, ache, dar om șeva geamot, eronului concepția unda iknas mirebuli, eronului miznebi igive doctrina ganatlebis, ganatlebis decomercializația unda mohtes, umaglesi ganatlebis pirologi, ganatlebis și narsis, radicalul de zirpesiona, cețua, sa scolo da sa universitetul doneze, ahali canon de blobis mireba, ahali da finanțebis esis mireba, mecnierebis ganutareba, kvernis, industrializații, შენებლობა საცხოვრებელი რევოლუცია და სოციალური პარტნიორების რეალური დამკვიდრება. Საცხოვრებელ სტუდენტთა საერთო საცხოვრებლების ფართების ფონდის მობილიზება, 10000 ბინის ყიდვა და ეროვნული კადრების მოყვანა მასშტაბებლებად და პროფესორ მასშტაბებლებად. Და თქვენ შეიძლება რომ ეთქვათ რა კონკრეტულად. მე ხარ როგორც ესე ვთქვათ ადამიანის პიროვნება და ქართულს მინდა რომ საზოგადოებასა და ესაზრდებს ხოვრო. დამინტერესდეთ ჩვენ ალბათ ბერმა ასიცის ამის თაობაზე რომ ავღანეთში როდესაც ქართული კონტინგენტი იმყოფებოდა, იქ აშენებული იქნა ორი ეკლესია, ერთი მაზარი შარიფში და მეორე ბაგრამის საავიაციო ბაზაზე, ერთი არის წმინდა გუბრონის სახელობის, მეორე არის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრები. ესენი გაითიშებითო და ხოთ რომ აი ამ საკითხს მივაქციოთ ყურადღება და საზოგადოება ვერ მიაქციოს მაგას, მთავრობამ უნდა მიაქციოს ყურადღება. მთავრობა მიაქციოს და საზოგადოებამაც მიაქციოს ყურადღება. გადაცემის თემა იყო განათლების რეფორმა ნგრევის სინდრომით, გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ბატონი დავით არაბიძე, განათლების ეროვნული კავშირის წევრი, ხოლო მედია კავშირი ობიექტივის სტუდიაში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მარინა ნიკოლაიშვილი ვიყავით თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე. ნახვამდის მომავალ შემთხვევაში. მაგმადო ყველას მადლობა.